ხედა ხომ სამართალდამცველებს ზარცის მონაწილეები ცარიელ ბოთლებს ესვრიან. შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დაძაბული ვითარება პარლამენტის შესასვლელთან. მე ვხედავით ლიკა მელიას, რომელიც მოუწოდებს ის მხარდამჭერებს, რომ არ დაიხიონ უკანდა კლავს სადომ კიდევ ერთხელ პარლამენტის ეზოში შესვლა. და მე ახლა ვხედავ, რომ აქციის ერთ-ერთი მონაწილე შეძლოთ გახდათ, ის ქალაქ გოგონა დაყავთ აქციიდან. დაპირისპირება სპეცრაზმისა და აქციის მოწლებს შორის გრძელდება და არ ცხრება პრინციპში აქციის მოწლებს არ სურთ უკან გახევა და ჯიუტა ცდილობენ პარლამენტის შენობაში შეღწევას. ახლა ჩვენ გვეუბნებიან, რომ იქ იმ ადგილზე, სადაც დაპირისპირება არის, ჭლეკვა უკვე და მოქალაქეები ძალიან ძიმე ფიზიკურ მდგომარეობაში არიან და რამდენიმე მათგანმა ფიზიკური დაზიანება.